გესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს 4 შაბათია და ტრადიციულად კულტურის ბლოკით იხსნება ჩვენი საყვარელი დღე. დღევანდელი შუა დღე GDS-ზე. ისე დღეს ჩვენი სტუმარი არის ისტორიკოსი, ლიტერატურის მუზეუმის დირექტორი ლაშა ბაქრაძე, რომელიც გვესაუბრება იმ თემაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, ამ თემასაც გაგიმხელთ ნელა ამასობაში. ანონსი ვნახოთ და შემდეგ უკვე თემასაც და ავტორ სტუმარსაც დაუბრუნდებით საფუძვლიანად მიმოვიხილავთ რაღაც საკითხებს. ვეფხისტყაოსნის ცენზურის ისტორია და ქართველი მწერლების ავტობიოგრაფიები. პაატა შამუგია თქვენს წინაშე ახალი წიგნებით წარსდგება. ლიტერატურის მიმოხილვა შუა დღის ეთერში. საზღვარგარეთ სწავლის მსურველებისთვის თბილისში განათლების საერთაშორისო გამოფენა ეწყობა. გამოფენის ორგანიზატორები და მისი მონაწილეები სტუდიაში. ქართული ვაზისა და ღვინის კულტურის კვლევის პროექტი. რა სიტუალიზირებს ახალი პროექტი და როგორია ქართული ღვინის უნიკალურობის მეცნიერული დასაბუთება. წრეში ბურთი კლასობანა რეზინობანა, რას თამაშობდნენ 90-იანი წლების სეზონში და რით ერთობიან 21 საუკუნის ბავშვები. პატარა გეიმერები სტუმრად GDS-ის ეთერში. ზოოპარკის ყველაზე პატარა ბინადარი, ზოოპარკის დირექტორი და თეთრი ლომი ჩვენ სტუდიაში. ატა, ჩვენ ესე დავანოსეთ ორ შაბათს ყოველ შემთხვევაში, რომ სიყვარულის კვირეული გვაქვს და პარასკევამდე რაღაცნაირად ირიბათ ან პირდაპირ შევეხებით ხოლმე სიყვარულს და მე იმედი მაქვს, რომ ცენზურის გარდა რაღაც რაღაცები სიყვარულს მოგვიმზადდება. ცენზურის დროშიც იყო სიყვარული, სიყვარული ყოველთვის იყო, განსაკუთრებით როდესაც წერლობას ეხება საქმე, როგორ შეიძლება იქ არ იყოს სიყვარული. ამაზეც ნელ-ნელა ვისაუბრებთ. მე ამასობაში წარვადგენ წიგნებს ამ წიგნებით მომარაგებაში ძირითადად მხარს გვიჭერს ხოლმე. წიგნების მაღაზია ბიბლუსი და განსაკუთრებული მადლობა მას. პირველი წიგნი, ეს არის გამომცემლობა ბაკმის მიერ გამოშვებული წიგნი, ილუსტრირებული ვეფხისტყაოსანი, ახალი გამოცემა არის. ილუსტრაციები, სადაც სიყვარულზე ვსაუბრობთ იქ, როგორ შეიძლება ვეფხისტყაოსანზე არ ვისაუბროთ. ილუსტრაციები არის მე-18 საუკუნის ეგრეთ წოდებული წერეთლისეული ილუსტრაციები, აი ასე იხსნება მშვენიერი. ძალიან ულამაზი წიგნი. ვიცი რა შეგვიძლია მათ ხოლმე. ადრე მზითევში თუ ატარდნენ, ახლა მზითევის რა გიცხად, მაგრამ მართლა ძალიან კარგად გამოცემული წიგნია უნდა იყოს და კარგი სასაჩუქრე წიგნი არის. მომეთი და თან მაყურებელს ილუსტრაციებსაც გვაქვს. და ამასობაში თემას რო არავცდეთ ვეფხისტყაოსნის შესახებ ორი სიტყვით ვიტყვით, რომ მას ასეთი სწორხაზოვანი და მშვიდობიანი ისტორია არ ქონია ყოველთვის, იყო პერიოდი, როდესაც იდევნებოდა, იყო პერიოდი, როდესაც მას უზნეო ნაწარმოებად რაცხავდნენ. და როგორც ამბობენ, ცეცხლშიც დაწვეს, ცეცხლსაც მისცეს არაერთხელ. ამაში აქტიურობდნენ სხვა შორის სასულიერო პირები მე-18 საუკუნეში, განსაკუთრებით ანტონ კათალიკოსი, არქიეპისკოპოსი ტიმოთე გაბაშვილი და სხვა, რომლებიც მას პირდაპირ ქრისტიანობის გამრყვნელ ნაწარმოებად მიიჩნევდნენ და გეტყვით, ეს იყო საერო სიყვარულს ხადაგებსო, ანუ დღევანდელი სიტყვებით რო ვთქვათ, პორნო არისო, ანუ ხორციელ სიყვარულს ზე არისო ორიენტირებული პორნოგრაფია დღევანდელი სიტყვებით, ხო? ასე რომ ამ ყველაფერს ერთი საინტერესო ძახლავს, რომ ერთ-ერთ ხელნაწერს ჰქონდა დართული ასეთი ლექსი, რომელიც ასე მთავრდება: საეროა არ ახსენებს სამება საერთარსულად, რა იკითხოს მონაზონმან შეიქმნების გაპარსულად, ანუ მღვდელს თავს გააპარსინებს, ისეთი რამეა ვეფხისტყაოსანი. ასეთი იყო ცენზურის ბუნება, ცენზურაზე გავაგრძელოთ ისევ ეს არის. ლაშა, თუ გახსოვს, აი როგორ დაიძრინა აქედან თავი ვეფხისტყაოსანმა, როგორ გახდა მისაღები უკვე? აი ჩაოლები რომ ნორმალურ ადამიანებს თქოს, რომ საშიში მასში არაფერი არ არისო. და ეგ იყო და ეგ ამბობ. აკვი წარმოადგენ მე სიყვარულში, საშიში სიყვარულში არ არის. თავველსაც თუ ცენზურებას გაუკეთებ, რა გადაგხვდება ქართული ლიტერატურისა? ხო, არც არაფერი, მეც ესე მგონია. აქვე წარვადგენ, ვიხელთებ დროს და წარვადგენ მეორე წიგნსაც, ეს არის დიალოგი ცენზურაზე, ეს არის წერა ლაშა ბუღაძის რადიოგადაცემების ციკლის, ამავე სახელწოდების რადიოგადაცემების ციკლის ტექსტური ვერსია, სადაც ასევე ჩვენი სტუმარი ლაშა ბაქრაძეც არის, მათ შორის მეც ჩემთან ინტერვიუც არის და ცენზურის ყველანაირი გამოვლინების შესახებ არის ეს წიგნი.
რომ ვისაც აინტერესებს, თუ მათ შორის ფსიქოლოგიური ასპექტიდან არის განხილული, მათ შორის რაღაც სამეცნიერო აკადემიური და ისეთი ყოფითი მომენტების ცენზურასთან დაკავშირებული, ასე რომ ძალიან ცენზურა ლიტერატურაში? ცენზურა არამარტო ზოგადად სახელოვნებაზე არის. ყველაფერზე არის. ვაშას რომ დავუთმოთ დრო და 2-ოდე სიტყვით მოგვიყვეს აი ამ დეტალების შესახებ, რაც ამ წიგშია. წიგში მართლაც ეხა ვთქვათ, ეს არის ეს მთელი ციკლი იყო გადაცემებისა, რომელიც ლაშა ბუღაძეს მიყავდა და საუბრები იყო მართლაც სხვადასხვა ასპექტებზე ცენზურის. საერთოდ ეს ცენზურა ძალიან საინტერესო რამეა, თუ გვინდა რომ საბჭოთა პერიოდი კარგად გავიგოთ, ცენზურა არის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ადამიანი, როგორც მამაჩემ ადარქვა, მოათვინოს თქვათ ლიტერატურა და ამავე დროს ადამიანებისგან შექმნა რაღაცა massa, რომელსაც აზროვნება უჭირს. რადგანაც თავისუფალ აზროვნებას ასაკურველია ცენზურა არ ჭირდება და ეს ცენზურა ყოველთვის ზღუდავს ამ ადამიანებს. სამწუხაროდ კონკრეტულად საქართველოში ცენზურას არ არის შესწავლილი. ჩვენ ლიტერატურის მუზეუმში ქონდა ესეთი პროექტი, რომ ცენზურასთან დაკავშირებით მე მასალები გავაგვეყვნებინა, დაგვემუშავებინა და ასე შემდეგ, რომელიც არქივებში არის სამწუხაროდ არც თუ ისე ბევრია. აი იგივე რუსებს არახშათ ვაკრიტიკებ, თქო მას შესანიშნავ ზიგნებიოთ გამოცემული ამ მიმართულებით ცენზურაზეც, მათ შორის საბჭოთა პერიოდში. და შევიტანეთ მაგალითად რუსთაველის ფონდში და საოცარ პასუხი მივიღეთ, რომ ამასთან დაკავშირებით, რომ ბევრი დაწერილა, უყვადეს, აღარავის აღარ ჭირდება. საქმეში რაც დაიწერა. სულ მაინტერესებს რუსთაველის ფონდს ვკითხო და აგერ მეძლევა საშუალება, რომ ერთი არა წიგნი და მონოგრაფია, არამედ ერთი სტატია და მისახელო, რომელიც ეხება კონკრეტულად ქართულ საქართველოში ცენზურას. ერთი სტატია და მაშინ მივიღებ აი ამ კრიტიკას, რომ თურმე რამე ყოფილა ამასთან დაკავშირებით დაწერილი. ეს არის საოცარი დამოკიდებულება, მე ვიტყოდი ერთადერთი სამეცნიერო ფონდისა საქართველოში, მართლაც მეცნიერებისადმი, როდესაც წარმოდგენა არ აქვთ რა პასუხს გაძლევენ და საბოლოო ჯამში. ბაშა, მე მგონი რაღაც სპეციალური ორგანო იყო, ხო, რომელიც კურირებდა ამ ცენზურას. დიდი ხნის განმავლობაში ფაქტობრივად საბჭოთა კავშირის სხვათაშორის ძალიან საინტერესოა, როგორც კი საბჭოთა კავშირი აშუაში აი ეს როგორც კი მოხდა რევოლუცია საბჭოთა კავშირში, უფრო გვიან შეიქმნა მოგახსენებ, როგორც კი მოხდა რევოლუცია მეორე დღეს, მესამე დღეს, ანუ ორი დღის შემდეგ, 9 ნოემბერს, 7 ნოემბერს რევოლუცია მოხდა, 9 ნოემბერს მიიღო საბჭოთა ხელისუფლებამ დეკრეტი, რომელსაც ერქვა დეკრეტი პრესის შესახებ, რომელიც პირველ წინადადებაში ნათქვა მიიღო, რომ თავისუფალია პრესა, მითომ ცენზურა აღარ არის. ცენზურა მანამდეც არ იყო დროებითი მთავრობის დროს, თებერვლის რევოლუციის შემდეგ. მართლა ძალიან თავისუფალი იყო რუსეთი ცენზურისაგან ამ დროს და მისი კოლონიები საქართველოს ჩათვლით. და მეორე აი ორი დღის შემდეგ მიიღეს ეს დეკრეტი, რომელშიაც კი პირველი სიტყვა წერია პრესა თავისუფალია, მაგრამ შემდეგ ახსნილი იყო როგორ არის თავისუფალი და უფრო ცხადი იყო, რომ ეს იყო ბევრად უფრო უარესი კანონი, ვიდრე ის კანონი, რომელსაც ყველა ეს რევოლუციონერი ებრძოდა, რომელიც ითვლებოდა შავბნელი რუსის მეფის დროინდან 1890 წლის კანონი ცენზურასთან დაკავშირებით. უნდა ითქვას, რომ ისეთი ტოტალური ცენზურა, როგორიც იყო საბჭოთა კავშირში, არასდროს მანამდე მსოფლიოს არ უნახავს. და ეხებოდა, მე მგონი, ხელოვნების ყველა სფეროს. ასაკურ არა მხოლოდ ხელოვნების ყველა დარგს ეხებოდა, მაგალითად ასანთის კოლოფს რომ იყო ნებისმიერ ნაბეჭდა სიტყვას. ნებისმიერ ნაბეჭდას ეღოდა და იყო ეს ორგანო, იყო მთავლიტი, რომელიც 22 წელში შეიქმნა რუსულად გლავლიტი, მთავარი ლიტერატურული სამმართველო. ეს იყო უმკაცრესი ორგანო, რომელიც მართლა ყველაფერს კითხულობდა, იქ თქვათ პროგრამა სოფელში რომ იბეჭდებოდა რაღაცა სოფლის კლუბისათვის. იქაც კი იკითხებოდა, რომ რამე არ გაპარულიყო. ეს იყო წარმოუდგენელი. და ახერხებდნენ აი ამ ხელამასების კონტროლს. იცით რა არის, რა ქვია, ძალიან სწორი კითხვა არის. დასაწყისში მაგალითად ამ თავლიტში მუშაობდა რაღაცა რიცხვები არსებობდა, ზეპირად არ მახსოვს, თქვათ აი ეს ცენტრალურ თავში მუშაობდა 30 კაცი. ბოლოს ეს საბჭოთა კავშირი მთავრდებოდა, მუშაობდა წარმოუდგენელია 30000-ზე მეტი ადამიანი, თუ არ ვცდები. მერე იყო აგრძელვების რაოდენობა იზრდებოდა. მაგალითად 23 წელში გამოსცეს პირველი თავლიტმა რაღაცა ჩამონათვალი, რა ითვლებოდა სახელმწიფო საიდუმლოდ. რაღაც 16 ეწერა. 27 წელში ეს იყო 627 უკვე. და ისე იგი წარმოუდგენელი რაოდენობის მასალა უნდა წაიკითხა და ამის გამო აი ჩოულებრივ თავლიც, თავლიტი ერქვა ადამიანსაც ეძახდნენ ხომ, ისე იგი ამაში რა უნდა, ჩოულებრივ ადამიანს იმდენად ეშინოდა, რომ ამე არ გაპაროდა, ყველაფერს კრძალავდა პრინციპში, ათ შეიძლებოდა ვიღაცას რაღაცა ეფიქრა. ეს იყო პათოლოგიური შიში ამის. გარდა ამისა, ხა მაგალითად ძალიან საინტერესო ასევე, რომ ყველაზე დიდი ბიბლიოთეკა მსოფლიოში, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბიბლიოთეკა საბჭოთა კავშირში იყო, რომელსაც მაშინ ეძახდნენ ლენინკას, ანუ ლენინის სახელობისა, რომელშიაც ინახებოდა, არსებობდა ეს სპეციალური სპეცხრანი.
ზოგი სპეციალური შესანახი ადგილები, სადაც ესეთი ბოროტმოქმედი ლიტერატურა ინახებოდა. და ბოლოსკენ აი ამ სპეცხრანში 98 წლის მონაცემების მიხედვით ისე ვიმეორებ, შეიძლება ციფრებში რაღაცა შემოშა, 300,000-ზე მეტი წიგნი იყო წარმოგიდგენიათ, რომელსაც არავის არ აჩვენებდნენ. და იყო სხვადასხვა საფეხურები, 4 საფეხური იყო ეგრეთ წოდებული დოსტუპის. ანუ ესე იგი ვის შეეძლო ენახა ესა თუ ის წიგნი. და იყო მეოთხე მაგალითად ყველაზე უმკაცრესი, რომელიც მარტო ცეკას წევრებს შეეძლოთ, კომუნისტური პარტიის ენახა. რა შეიძლებაოდა ცეკას 80 წელს. ამიტომ არსებობდა ეგეთი ანეკდოტი სხვათა შორის. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში ბევრი ლიტერატურა, ესე იგი აკრძალული იყო ძალიან ბევრი ლიტერატურა და ამის გამო ქსეროქსი უყო, რომ ქსეროქსი შემოვიდა, ქსეროქსის სახით ვრცელდებოდა და ესეთი ანეკდოტი არსებობდა, რომ ანდროპოვმა მიიტანა ტოლსტოის ომი და მშვიდობა კაგებეში და უთხრა ქსეროქსი გამიკეთოთ და თანამშრომლებმა კითხეს, რომ მილიონი ეგზემპლერით ეს საბჭოთა კავშირში გამოსული, არ შეერო და ეს ქსეროქსი ატო გავაკეთე, ჩემი შვილი არაფერს არ გეთქოს თუ ქსეროქსი არ გაკეთე. აკრძალული იყო. ჩვენს თანამედროვეობაში რა ხდება? ხა სანამ შემოვიდოდით ეთერში, მე და პატო საუბრობდით და გამახსენდა სალმან რუშდი, რომელიც ეხა დიდ ბრიტანეთში ცხოვრობს, მისი ლიტერატურა რა ცხოვრობდა მაშინაც, როდესაც ეს ამბები შემთხვა, ხო? და ასევე გამახსენდა უელბეკი, ისიც რაღაცა ისლამოფობიაში დაადანაშაულეს, რამდენადაც მე მახსოვს. თანამედროვე ლიტერატურა რამდენად განიცდის ცენზურას და საქართველოს შემთხვევაში რა ხდება? დასავლეთში ცენზურა არ არის, უნდა ითქვას ამ წინაშე პოლიტ კორექტურა. პოლიტ კორექტულობა არის ეგეთი, რასაკვირველია, გარდა ამისა ისლამისტურ ჯგუფებს იქნება თუ რაღაც ექსტრემისტების ჯგუფებს ყოველთვის შეუძლიათ ვიღაცაზე თქვა, რომ აი ეს ესა და ეს არ მოგწონს, თავისთავად ცხადია. ისე როგორც მაგალითად საქართველოში ხა ჩვენ თქვენს გახსოვთ ალბათ ხშიათ არის ხოლმე ვიღაც ექსტრემისტებიც აქ ამობენ, რომ ეს არ შეიძლება ასეთი რამე დაიწეროს, ეს უნდა დაიწოს, ჩვენთანაც მომხდარა რამოდენიმე ციგნების დაწვევი, ასე რომ ეს არ არის სახელმწიფო პოლიტიკა, ამიტომ ვერ ვლაპარაკებ ჩვენ ცენზურაზე სახელმწიფოს მხრიდან. ნასაკურველია საზოგადოების მხრიდან არსებობს რაღაცა მოთხოვნები და თქვათ მოლოდინები, რა უნდა იყოს კარგი და რა უნდა იყოს ცუდი, თქვათ და რა არ არის დასაშვები, უფრო სწორედ რომ ვთქვათ. და ნასაკურველია ყოველთვის ამას ექსტრემისტები იყენებენ თავიანთი მიზნებისათვის. თავისთავად ცხადია, რომ აი ხა მაგალითად საქართველოს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცენზურა არ არის, მაგრამ ეს არის სრული გათავისუფლება ყოველგვარი მორალური, ელემენტარული ეთიკური ნორმებისაგან. ქვეყანაში სადაც ისეთი გაზეთი გამოდის, როგორც ასავალ-დასავალია, მე ვიტყოდა ეს ფაშისტური გაზეთი და ამას ეს ითვლება ჩვეულებრივად, ეს ითვლება სიტყვის თავისუფლებას, ეს აღარა სიტყვის თავისუფლება, არის გინების და ნაძირლობის თავისუფლება მაგალითად, ისე როგორც უამრავი სხვა ასავალ-დასავალი ისე მოვიყვანე მაგალითად, რომ უამრავი სხვა ყვითელი გაზეთია, რომელსაც არანაირი მუხრუჭები არ აქვს და ეს არ არის ცენზურის საკითხი, ეს არის საზოგადოებაში ელემენტარული დამოკიდებულების საკითხი, რომ მაგალითად ასეთი ნაგავი არის კითხონ, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში კითხულობენ და ჯერათ კიდე ჩიგნით თავარი პრობლემა არის თუ არა ის, რომ მოთხოვნილება არსებობს საზოგადოებაში. რასაკვირველია, რასაკვირველია, თუმცა ამ მოთხოვნებას შესაძლოა თვითონ პრესაც აჩენდეს. აი ერთი კითხვა მაქვს კიდე, რა რელიგიური, პოლიტიკური და დაუშვათ მორალური საკითხები განაპირობებს ცენზურას? აი კი და რა შეიძლება, რამ შეიძლება განაპირობოს ცენზურა? აი ეს მომაფიქრდა ახლა უცებ ეს სამი. ყველაზე მთავარი, რაც ყოველთვის აშინებდათ ადამიანებს და ის გამოც საერთოდ ცენზურა დაიწყოს და თქვა ბიბლიოთეკებში, მაგალითად საფრანგეთის ეროვნულ ბიბლიოთეკას აქვს ყველაზე ფანტასტიკური განყოფილება ეგრეთ წოდებული აკრძალული წიგნების, ამიტომ რომ დიდი ხანია იკრძალებოდა, მაგრამ რა წიგნებია? ძირთად არის სექსუალური შინაარსის წიგნები, ამისი დიდი შიში არსებობდა ყოველთვის, რომ ეს გარყვნის და გახრწნის საზოგადოებას. ეხლა თქვენ არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგალითად დიდი შიში იყო საქართველოში, ოდესაც გამოვიდა დენ ბრაუნის და ვინჩის კოდი ტელევიზიის კინოში რო გადიოდა და თუ გახსოვთ და იზახოდნენ, რომ ანტიქრისტე მოვა, აქციები გამართ. ეხლა მაშინაც გამოვედებ, თქვი რამდენად მცირე უნდა იყოს ამ ადამიანების რწმენა, რომ ეშინიათ დენ ბრაუნის და რაღაცა მეორე ხარისხოვანი თუ მეხუთე ხარისხოვანი ფილმისა, რომ მათი რწმენა ამითი შეირყევა. ისე იგი როგორი შიში უნდა ქონდეს ადამიანს თავისი საკუთარი რწმენის სიმცირისა? ხო, ჰარი პოტერზე შესაძლოა შემოვიდა პირველად. ჰარი პოტერზე ძინებია გამოსული. ბავშვს უკრძალავდნენ ეკლესიები, ამბობდნენ, რომ ეს შეიძლება შეიძლება. აი რა მაინტერესებს იცი ყოველთვის მომხდარ. სხვათა შორის ეს აზროვნება, რა ქვია, საბჭოთა კავშირის დროს ჩამოყალიბებული გარკვეულ წილად, აი რა შეიძლება, რა არ შეიძლება, ხშირად ვფიქრობთ ხოლმე იმაზე, აი რა არის საბჭოთა კიდე. ძალიან ხშირად ჩანს ეს ჩვენს დღევანდელ დამო
დამოკიდებულებაშიც ლიტერატურისადმი. რა არის მისაღები, რა არ არის მისაღები. ეს ხო წინათ არ იქნებოდა ვიღაცა გეტყვით ახლა თმაყოფილი სახით რომ მას ხო აკძალავდნენ ეს ესეთი საშინელება არ დაებიშტებოდა. აი ეს დამოკიდებულება დღესაც ძალიან ცოცხალია უნდა ითქვას. ცენზურა ებრძვის ნაწარმოებს თუ ავტორს? ცენზურებს პირველ რიგში ნაწარმოებს და ამის ნაწარმოებს ავტორი ხავს და საყურველი ავტორსაც დააკლავენ ხოლმე და აქვე რახან ავტორებზე ჩამოვარდა მინდა ძალიან უნიკალური წიგნი წარმოგიდგინოთ ეს არის ლიტერატურის მუზეუმის გამოცემა მწერალთა ავტობიოგრაფიები ამას ახლა კამერაში ვაჩვენოთ იმიტომ რომ დიზაინის არაჩვეულებრივია ეს არის 800 გვერდზე მეტი არის თითოეული თითოეული ტომი და ეს იყო რაღაც CV-ის ეგრეთ წოდებული CV-ის ფორმა რომელსაც ავსებდნენ მწერლები ასევე დამოუკიდებელ ავტობიოგრაფიებსაც წერდნენ არაჩვეულებრივი ავტობიოგრაფიებია სხვათა შორის ახლა სიყვარულზე მეუბნებოდნენ გოგონები და არის აქ სიყვარული როგორ არ არის განსაკუთრებით მართალია იქ ამბობთ გრიშაშვილი ალბათ ხო გრიშაშვილი კი აი შესანიშნავად ამას ბოლოში წავიკითხე რა მოდი მე სხვას წავიკითხე უფრო პორნოგრაფიას თუ გინდა ეხა ავტოგრაფია ავტობიოგრაფია არის ნარმოელის ამას ატომ გამოქონდა ავტოგრაფია ამას ვიტყვი იმიტომ რომ ძალიან ხშირად უბრალოდ ელემენტარული მონაცემები ამა თუ იმ წერილის შესახებ როდის დაიბადა როდის გარდაიცვალა არ გვაქვს ასაკური ავტობიოგრაფიაში ადამიანი ცოტა არ იყოს აყალბებს თავის ცხოვრებას ეს ცხადია რაღაც მაგრამ თუმცა ეს კომუნისტების დროს როცა ვკითხულობ ცენზურაზე ეხა მაგალითად ვიღაცა თუ იყო რომელიმე პარტიის წევრი თუ შეეძლო რასაკვირველია ამას არ წერდა არაბოლშევიკური პარტიის წევრი იყო ყოველას აღავს აქ თავი გამოყვანე როგორც რევოლუციონერს რასაკვირველია რომ სადღაც ეს ავტობიოგრაფია წავიდო და წაიკითხავდნენ და მაყოფილები დარჩებოდნენ აი მაგალითისათვის დარია ახვლედიანი უბრალოდ აი რომ მიხვდეთ სიტუაცია რომელშიც იწერება რა წერალთა კავშირის წევრი ვარ დღიდან დაარსებისა და ყოველივე დავალებას ვასრულებ კეთილსინდისიერად. რა წარმოგიდგენია წერალია დავალებას ვასრულებ. ასე გადავლახე ჩემი ცხოვრების მწარე წარსული. ეს არის ბნელი მეფისტროინდელი ამბა. და დღეს ბედნიერი ვარ მით, რომ ჩემი დიდი ხნის სურვილი და მისწრაფება განხორციელდა და მოვესწარი ჩემი ქვეყნის ბრწყინვალე თავისუფლებას, აყვავებას, გაძლიერებას და შრომელი მოძმის აღდგენას. ჩვენი სიამაყის, ჩვენი საყვარელი უბადლო ბელადის, დიდი სტალინის სიბრძნის მეოხებით და მისი უშუალო ბრძოლით და ხელმძღვანელობით. ამას წელს როგორი პათოსი. 56 წელს იყო სტალინი საქმე ცუდად აღიქვა. მაინც. ბოდი ერთი იმას აგიქხავთ, რაც დაგპირდით რაღაცა ცოტათი ისეთი მომენტებიც ახომა ძალიან ცხოვრებისეული რაღაცა ბავშვობის გახსენებები და ასე შემდეგ. აი მაგალითად ივანე როსტომაშვილი. უბრალოდ მართლა საინტერესო იყო, რომ ესეთი მომენტებიც აქვს, რომელიც უბრალოდ საინტერესოა ისტორიის თვალსაზრისითაც და ყოველდღიური ცხოვრების თვალსაზრისით. ეხა ვიღაცა მარ მიწკენოს მაინც დამეთ პორნოგრაფიას ატო გიკითხავს რომ თითქმის ასეთია. ეს არის შეგირდებს და ესე იგი სწავლობ სადღაც სასწავლებელში და ყובה შემდეგ. პატარა შეგირდებს მოსვენება არ ქონდა დიდებისაგან. დაკეტილ სასწავლებელში. ესენი ქალების ადგილას გვაყენებდნენ ჩვენ და ვინც კი ცოტათი ლამაზი და სუსტი ხასიათისო იყო, გარყვნილების მორევში აცურებდნენ. წრეს გადასულიყო მათი ქცევა, მეტადრე ღამით, როცა დაიმწე კვავდნენ ვირებსავით ასოს და ხან ერთ შეგირს მიუშვერდნენ და ხან მეორეს. აი უელბეგზე ვამბობდი. შეძინა და გოდი ერთ პატარა გიგოთ. მართალია, ფინალის გარიგი ეს შეიძლება ამის გარეშე დავტოვოთ ჩვენი ტელემაყურებელი. ეს არის იოსებ გრიშაშვილის ავტობიოგრაფიიდან ამონაწერი, რომელიც სიყვარულთან არის უშუალოდ მეგობრობა. დავასრულოთ. ბოლოში არის რამე ჯავრე ба папиросის წევა თუთუნი ღვინო ვერვიტან მიყვარს ორი რამ ხალი და ტკბილეულობა ხალი მიყვარს ორნაირად ზეკვეყნიურად და ქვეყნურად ნაზად და ტლანკად როცა რაიმე სიტლანკეს ჩავდივარ მე სინაზემს ჯავსამდებს ხოლმე ზდებს ხოლმე ამ ტლანკურს მოქმედებას ხანდისხან ოცნებით წარმოვიდგენ ხალს და ამ ზეკვეყნიურ არსებას გადმოასახლებ მიწას და რომელმე ხალში ჩავნერგავ ხოლმე ხოლო ვნების დასაუკებლად არ ვარჩევ ახალგაზრდას მოხუცისგან და მოხუც ახალგაზრდისგან სულ ერთია ვნება ხომ უნდა დაკმაყოფილდეს ეს არ არის დანაშაული მე ხომ საჭურისი არა ვარ რომ ხალი არ მიყვარდეს ვნებით მაგრამ ამავე დროს
ქალს პატივცემ როგორც დედას და ამიტომაც არის რომ მეგობრებად ყოველთვის ჭკვიანი ქალები მყოლია არაჩვეულებრივი ავტობიოგრაფია ერთი იმას განცხადებას გავაკეთებ კიდე საომავლო გეგმების შესახებ ლიტერატურის მუზეუმზე წიგნებს რაც შეეხება რა საუბრები ძალიან მოგლე ძალიან კარგი იმიტომ რომ ეხლა თებერვლისათვის 25 თებერვლისათვის ამ შაობნელი დღისათვის საქართველოს ისტორიაში გვინდა გამოცეთ მარო მაღაშვილის დღიურები ხა ვიღაც იკითხავს რომ მარო მაღაშვილი ხო გამოცემულია მართალია ჩვენ თვითონ ლიტერატურის მუზეუმს აქვს გამოცემული მაგრამ ახალი რეული ვიპოვეთ ეს მართლაც დიდი ძალიან საინტერესო ამბავია მარო მაღაშვილის დღიურებისა და ეხლა გამოცემთ სრულად მარო მაღაშვილის დღიურს თან ყოველგვარი კუპიურების გარშემო რომელიც თავის დროზე გაკეთებულა რაღაცა გადაადგილებული ექციანდადებებისა და ასე შემდეგ და თავისი ჩანახატებითა და ასე შემდეგ და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ 25 თებერვლამდე ამის პრეზენტაციაც გვექნება აუცილებლად აუცილებლად და ერთ-ერთ 4 შაბათს აუცილებლად დავპატრონებდით შეიძლება შეიძინოთ ეს წიგნი მეგობრებო არაჩვეულებრივი წიგნია ჩვენი სტუმარი იყო ისტორიკოსი ლიტერატურის მუზეუმის დირექტორი ლაშა ბაქრაძე ჩვენ საუბრობდით ლიტერატურაზე როგორც ყოველთვის 4 შაბათს სხვა დროსაც გვიყურებთ მაგრამ განსაკუთრებით 4 შაბათს და თანხმები მადლობა ბატონო მადლობა რეკლამის გამო შემდეგ დაუბრუნდებით